გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვარ გახარებული. მიხვდებით რატო? იმიტომ რომ ჯერ სტოპ. ის და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ძალიან დიდი მადლობა, რომ 19 გამომწერზე ამიყვანეთ. 20 გამომწერზე სიგიჟე გათამაშებებს ვიზამ სტილ FNAF-ის, არ დაგავიწყდეთ. ერთმა ვინც ხამ ამწერა ის რა მომწერა? მაგარი ხარ ძმაო. მე ხო და ნახავთ რაც მიწერა, მე არ დაგასპა. მიხდით ახლა მგონი რაც გასიხარულისგან ვერაფერს ვეღარ ვამბობ, იმიტომ რომ ფინქსი ძალიან მევასება და რენდომად მომქცეს. ნუ გეშინიათ, ესე არ დავტოვე ფინქსი და ფინქს უყიდეს სკინი. ეს სკინი. მაგრად მევასება ფინქსი. და დავიწყოთ თამაში. იწყება 10. ეს ფინქსით ჩემ ცხოვრებაში პირველად ვთამაშობ. ადუო, ეს ვინა? არ ვიცნობ, მაგრამ ვინც ხარ არის. აი, როგორც ისე შუა და რა ამბავს ურტყამს? ორჯერ დავაწყებე გაძლიერებას და რა ამბავს ურტყამს? ძმა რა გაგამწერა? თანც უყურეთ, რაც ხა სიარულის ემოუთები მომწონს და თანც ძალიან მაგარი მწვანე თანც უხდება ფინქსის მწვანე სკინი, მაგი დავუყიდე. წამოდი. გცემენ? ეხლა შუადან რომ დავარწყე, ძმა ოპა, ფინქსი, ვუსურ ფინქს. ვაუ, როგორ მოვყალი. მგონი მას არ აქვს გაძლიერებული. მაგრად გადარჩა. ბედი აქვს. მოდი ძინანა იკეთე, მოდი. ვა. იგი ჩემი ძმა? ვა. რა ამბავს უტყამს ჩემი კაი. 7-6 ფავერ კუბი დააწყა. სიგიჟეა. და წარმოვიდგინეთ ამას რომ გამახსენე, დახურავთ ამას. 7-იანი ვარ ძმა. ვერ მომიგებ ცოტა. ნახე ძმა, როგორ მეტი ლიგინება. არა, არ გამლახო. ხო, არ გამლახო. ესე. ხო. ეს სწორად მახსოვდა. ჩემს სუპერზე რო ვისვრი, უფრო აჩქარებს და სხვა რამ ესვრის ანელებს. აუ რა იყო ჩემი ელ პრიმოების შემოსევა გაქვთ. აუ ავაცილე. აუ კიდევ ავაცილე არა და რა მხარა შანსი აქვს გასატყმელად. სიახლა რა ავაცილე. რა გეგონათ. მინუს ელ პრიმო. აბა რა გეგონათ ძმა ფინქს, ხო ფინქსის სკინი უნდა დავყენო. არ მაინტერესებს. ჩქარა გადაი არ მაინტერესებს. აუ. ჩემი ხო დღეს ძალიან მაგარი რამე მოხდა რენდომ იმაზე, ვინც გააქრეს ტანკები, ხო? არა, ტანკები ზოგიერთი ბრავლერი იმას რენდომად. ისე ტანკები, ბულიცაა ტანკი. ზოგიერთი ბრავლერი გააქრა და ერთი დღეს ეს 9-მდე მივიყვანე და იმა გაგიჟდა. კაი. ვა, რას დავაწყებე? პინი. ვა, ამ მწვანეზე არ მაჩუქეს. რა მაგარი პინია, ჩემი. ხდებით? მათ აქ მინდა დავაყენო. აქ ეს მაგრად მომწონს, მაგრამ არ მაქვს. კაი, ესენი მქონდეს დანარჩენი აქ. აუ ხო, ეხლა რადგან ფინქსი გახდა ჩემი საყვარელი ბრავლერი, ზედმეტად მომწონს ფინქსი და ეხლა მომენატრებე დინამაიკ, აბა ჰე ძმა. აქ ეს სადაა ეხლა? ოპა, ნახე ამჯერა. აუ ეს რა თუ მქონდა აზრზე არ ვიყავ. აუ რა ამბავი მქონია? ჩემი რა ამბავი მქონია? აი ახლა ნახავ ფინქს. ფინქსი აღარა? ვა, გააქრეს Brawl Stars-ში ფინქსი. არ მეგონა ესე მარტივად თუ გააქრდნენ. სადაა ფინქსი? იქნება სადღაც. ნუ მაიმუნობთ. გვანახე სადაა ფინქსი. ხო თქვი სადღაც იქნება? გადავიტეხდით თავს. ხო, ამ მაიმუნება, მე განახავთ ეს რატომ აქ, რისთვის მაქვს? ახლა ფინქსის ის უნდა ვნახავ პინი. აუ, ამას როდეს მე თუ ნახავ გეტყვით. იეს! ნახე ამჯერა. აქ არც ერთი ამ გვაქვს და აქ ლურჯი რაც ხარ ეს ამას და კაი მართლა კი არა ეს ბანძაბა ყველაზე მაგარი რანკეტისა. რანკეტს დავანახ. და შუაში ეს ხო და აქ ფინქსი. ფინქს! რატო გძინავს? ხო ესენი ხო არა მარყავს. ფინქსი რაში? ო, ნახე ფინქსი რა ძლიერია, საღოლ. ესე. იაფერი, აცხადებ კიდევ ანა ფინქსი ძვლის მყავს ამჯერა, კიდევ ამჯერა მყავს რა. აი ფინქსი სოლა შეუდამნი მინდა გაბესდა. უი. დუელები რა თქმა. ფინქსზე ხვალ შევქმნი, ვიდეოსაც გადავიღებ მის მაპს, მის სმაილის მაპს. სოლო რა თქმა უნდა გავტესტა უფრო კარგად. არ მითამაშია როგორც ხედავთ 0-100 და ეხლა ვიდეოში ვითამაშე და ეხლა მეორე თამაშია ვიდეოში. ოპა. ამ ბრავლერს რა ქვია არ ვახსოვს, სიმართლე რომ გითხრათ და მით დაგეშიტავებთ კარგად.